გამარჯობა, მე ვარ ლიზა ალფაიძე, კინომცოდნე და პლატფორმა ეს არის კინოს თანადამფუძნებელი. ვლაპარაკებ სამ ფილმზე, რომელშიც ქალაქი, როგორც სივრცე, პრაქტიკულად პერსონაჟის როლს ასრულებს. ზოგადად ქალაქი მგონი რომ ძალიან კინემატოგრაფიული სივრცეა და კინოს ისტორია და ქალაქების არსებობა რაღაცნაირად გადაჭრულიც არის ერთმანეთთან, რადგან კინემატოგრაფი ჩნდება ზუსტად მაშინ, როდესაც განსაკუთრებით იზრდება ქალაქების დატვირთვა, ინდუსტრიული ზონების გაჩენა და ასე შემდეგ. და კინოს ისტორიის დასაწყისში კიდევ უფრო ინტენსიურად ხდება ქალაქების გაშუქება. პირველი ფილმიც რომ ავიღოთ ლუმიერების, შეიძლება ითქვას, რომ მაშინდელი ქალაქის ცხოვრების ზუსტი ასახვაა, მუშები ტოვებენ ქარხანას. ძალიან მალევე, სადღაც 1990-იან წლებში უკვე კინოში, დოკუმენტურ კინოში ჩნდება პირდაპირ უშუალოდ ქალაქებზე ფოკუსირებული ქვეჟანრი, ქალაქის სიმფონიები. და ეს ქვეჟანრი უშუალოდ ქალაქების რომანტიზებას ეწეოდა, შეიძლება ითქვას. და ამიტომ ქალაქს და კინოს რაღაც ძალიან ხანგრძლივი ისტორია აქვს ერთმანეთთან დაკავშირებული, შეიძლება ითქვას. კონკრეტულად ფილმებზე რომ გადავიდე, პირველი ფილმი, რომელიც საორჩე ამ თემასთან დაკავშირებით არის ოთარ იოსელიანის იყო შაშურგალობელი, რომელიც მგონია რომ არის თბილისის და განსაკუთრებით 60-იან 70-იან წლების თბილისის ერთ-ერთი ყველაზე ზუსტი რეპრეზენტაცია კინოში, რადგან მიუხედავთ იმისა, რომ ამ ფილმში ქალაქი არ არის თითქოს გადამწყვეტი სიუჟეტის, ძალიან ზუსტად ხედავთ როგორი იყო მაშინდელ თბილისში და განსაკუთრებით ძველ თბილისში ცხოვრება. მთავარი პერსონაჟი, რომელიც არის ესტრის წევრი, მუდმივად გვაჩვენებს თუ როგორი არის თბილისის ტემპი. სულ სადღაც დადის, სულ სადღაც ეჩქარება, სადღაც აგვიანდება. და მგონია რომ ძალიან კარგად ჩანს ამ ფილმში ის, რაც ასე ახასიათებს თბილისს, რომ რადგან მანძილები არის პატარა, ადამიანები გეგმავთ რაღაცებს ერთმანეთთან მიყოლებით და მგონია რომ შეიძლება მოასწრო რომ რაღაცა 1 საათის განმავლობაში 5 სხვადასხვა ადგილას იდენ და ამას აკეთებს სულ მთავარი პერსონაჟიც და გარდა ამისა ამ ფილმში ძალიან თვალშისაცემია ზუსტად ამ პერიოდის თბილისისთვის დამახასიათებელი ის, რომ საზოგადოება იყო ძალიან ჩაკეტილი, შეიძლება ვთქვა, და წრე იყო ძალიან დიდი, საერთოდ ეგრეთ წოდებული ბაბლი, რასაც ეძახეს დღეს არსებობდა. და მუდმივად, როდესაც პერსონაჟი ქუჩაში გადაადგილდება, ვიან ნაცნობები, რომლებიც უბრალოდ ერთმანეთს კითხულობენ, თითქოს ახლობლები არ არიან, მაგრამ აი ესეც ძალიან თბილისური ამბავი მგონია. გარდა ამისა, ძალიან დიდ ნაწილს ამ ფილმში იკავებს უშუალოდ ამ მთავარ პერსონაჟის გიას სახლი და ეზო, რომელიც არის თბილისურ ეზოში ცხოვრობს, იტალიურ ეზოს რო უწოდებენ. აქვს დიდი საერთო აივანი, ძალიან ამ პერიოდის თბილისის რეალობას გუჩვენებს მისი უბრალოდ სახლიც კი. და მგონია რომ ფილმის დასასრულიც ძალიან მიბმულია ქალაქთან, იმიტომ რომ ალბათ თბილისი ერთადერთი ქალაქია, რომელიც ვიცი, სადაც შეიძლება ზურგით გადახვიდე ადამიანი ქუჩაზე, იმიტომ რომ რატომღაც ნორმალურად ითვლება ასე მოქცევა. და განა არ გაითვალისწინა და მგონია რომ აი მთელი ფილმის განმავლობაში გია და თბილისი რაღაცნაირად ერთმანეთის არსებობაში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ და ასეც მთავრდება ფილმი, რომ რაღაცა ძალიან გადამწყვეტ მომენტშიც ქალაქი შემოდის. მეორე ფილმი, რომელიც ვულაპარაკებ, არის ანიეს ვარდას კლეო 5-დან 7-მდე და ამ ფილმში მგონია რომ ადამიანის და მთავარ პერსონაჟის და ქალაქის სრულიად განსხვავებული ურთიერთობა ხდება. თუ იყო შაშუმგალობელში გია და თბილისი რაღაცნაირად ერთმანეთზე გადაჭრულები არიან, ძალიან კომფორტულად არის მთავარი პერსონაჟი ამ ქალაქში და თითქოს რაღაცნაირად ერთმანეთს ერწყმიან. ანიეს ვარდას ფილმში ხდება პირიქით, ნელ-ნელა უყურებთ როგორ ირგებს პერსონაჟი ქალაქს და როგორ იწყებს ძალიან მასკულინური სივრცის გაფემინურებას. სიუჟეტი ვითარდება კლეოს გარშემო, რომელიც არის ახალგაზრდა და გოგო და არის მომღერალი და 2 საათი აქვს 5-დან 7-მდე სანამ გაიგებს დიაგნოზს აქვს თუ არა კიბო. და ამ 2 საათის განმავლობაში ძირითადად პარიზის ქუჩებში ხეტიალობს. და პირველი რაც ძალიან საინტერესო და იქცევს ყურადღებას არის ის თუ როგორი არის პარიზი ამ ქალისთვის და როგორია ქალაქი ქალისთვის ზოგადად. და განსაკუთრებით კლეოსთვის, რომელიც პოპულარულია, ძალიან ლამაზია და ამიტომ ქუჩაში გამრავლებული კაცების არასასიამოვნო ყურადღებას იქცევს მუდმივად. და ამ 2 საათის განმავლობაში, სანამ ქუჩაში დადის ეს ქალი, ნელ-ნელა თითქოს კარგავს ამ პოპ მუსიკოსისთვის მორგებულ რაღაცნაირი სულელი, ცოტა და კუამხიარული ქალის როლს და იძენს რაღაცნაირ სერიოზულობას და სიმძიმეს. გარდა იმისა, რომ ეს ფილმი არის ერთ-ერთი ალბათ უშუალოდ ეს შემთხვევა, როდესაც
ქალის მზერით ვაკვირდებით, როგორია ქალაქი. ძალიან საინტერესო არის თვითონ უშუალოდ ფაქტურულად რაც ხდება პარიზში ამ დროს, იმიტომ რომ ფილმი მართლა კონკრეტულად 5-7 საათამდე აქვს გადაღებული რეჟისორს და მართლა ძალიან ბუნებრივი და დოკუმენტური რეალობაა შემოსული ქალაქის ძირითადად. Да, ძალიან საინტერესო სივრცეთ იქცევა პარიზი, რომელსაც რაღაცა ერთი მხრივ არის ლამაზი არქიტექტურა, რაღაც ტრადიციული პარიზი, როგორც ვთქვით, კაფეებით, ფართო ქუჩებით და ასე შემდეგ. გარდა ამისა არის ეს უშუალოდ კლეოს თვალეთ დანახული პარიზი, სადაც კაცები მუდმივად რაღაც საფრთხეს ქმნიან და გარდა ამისა ქალაქი იქცევა ერთგვარ ჯადოსნურ სივრცეთ, რომელშიც მუდმივად ეს გოგო აწყდება მინიშნებებს იმაზე, რომ შეიძლება მოკვდეს. რადგან გონია რომ მისი დიაგნოზი იქნება აუცილებლად უარყოფითი. ძალიან საინტერესო არის ყოველფეხის ნაბიჯზე შემხვედრი ნიშნები, რომლითაც ეს ადამიანი რაღაც არასწორი დასკვნის გამოტანას იწყებს. მაგალითად ქუჩაში ხვდება კაცი, რომელიც ბაყაყებს კლაპავს და რაღაც ძალიან შემზარავია. მიდის ტაროს გამშელთან და ეს ტაროს გამშელი უბნება რომ რაღაცა უბედურება მოელის. მოკლედ მუდმივად რაღაცა ნიშანი შემოდის ქალაქიდან, რაც მის მომავალ უბედურებას მოასწავებს და რაღაცნაირად ეს ყველაფერი გარდა პერსონაჟისა მაყურებლისთვისაც ხდება იგივენაირი ცრურწმენების წყარო ქალაქი თითქოს. გარდა ამისა ძალიან საინტერესო უშუალოდ ქუდის საკითხიც, იმიტომ რომ მოქმედება ზაფხულში ხდება და ყიდულობს ზამთრის ქუდს და თითქოს ეს რაღაცა ქუჩაში ზამთრის ქუდით სიარულეც ერთგვარი ამბოხის ნაწილია, რომელსაც კლეო უცხადებს ძალიან მასკულინურ სივრცეს ქალაქს, რომელშიც მუდმივად სექსუალიზებას ეწევიან მისეს. რაც შეეხება მესამე ფილმს, სადაც უნდა ვილაპარაკო, არის ნიკოლას როუგის არ გამოიხედო. დანარჩენი ორი ფილმის შემთხვევაში თუ ქალაქი რაღაცნაირად ფონურ პერსონაჟს წარმოადგენს, ამ ფილმში ქალაქი, კონკრეტულად ვენეცია, არის პრინციპში ის მიზეზი, რის გამოც საერთოდ ყველაფერი ხდება ამ ფილმში და არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რეპრეზენტაცია ვენეციის, იმიტომ რომ ზოგადად ამ ქალაქს გვაქვს ყველა ადამიანს დაახლოებით ის წარმოდგენა, რომ რაღაცა ტურისტებით გატანილი, ცოტა ატრაქციონივით ადგილად ქცეული ქალაქი, სადაც რაღაცა გონდოლიერები დადიან და მღერიან და ასე შემდეგ და ამ დროს რეალობა არის ის, რომ როგორც კი ტურისტული სეზონი რჩება, ვენეცია ხდება ძალიან დეპრესიული, ძალიან კლაუსტროფობიული ქალაქი. წყალი ხდება რაღაც მუდმივი ფაქტორი, რომელთა ერთადაც თანაცხოვრება გიწევს. გარშემო არის ნესტი, რომელიც ხელშესახები ხდება, იმდენად ნესტმოდებულია შენობებიც და გარემო მთლიანად. და სწორედ ამ ვენეციას ვხედავთ ნიკოლას როუგის ფილმში. ფილმი ვითარდება ცოლქმის გარშემო, ჯონ და ლორა ბაქსტერების გარშემო, რომლებიც მიდიან ვენეციაში მას შემდეგ, რაც მათი მცირეწლოვანი შვილი ტრაგიკულ და მოულოდნელ სიტუაციაში გარდაიცვლება. და თითქოს ვენეცია უნდა გახდეს რაღაცნაირად მათთვის ამ ტრაგედიის გადალახვის გზა. თუმცა პირიქით რეალურად ქალაქი ხდება რაღაცა მოჯადოებული წრე, რომელსაც აღმოჩნდებიან და კიდევ უფრო ძინდება მათი მდგომარეობა. ზოგადად ვენეციას ჩემი აზრით ახასიათებს ძალიან უცნაური ფაქტორი, რომ როგორი პრაგმატულიც არ უნდა იყო ადამიანი და როგორც არ უნდა გჯეროდეს რაღაც მეტაფიზიკური ძალების, ამ ქალაქში ხდები ცოტა ცრუმორწმუნე, ცოტა მისტიკური რაღაცის გჯერა, ფიქრობ რომ შეიძლება რაღაცა ნისლში რაღაცა იმალებოდეს, სახლებს ზოგს რაღაც ურჩხული აქვს ზედ გამოსახული, რომელიც შეიძლება შეგაშენოს და სწორედ აი ეს ჩანს ძალიან კარგად, რომ კაცი, რომელიც არის არქეოლოგი, რაღაც მეცნიერი, ჩასულია ქალაქში იმისთვის, რომ რაღაც ძველი ტაძარი აღადგინოს, ნელ-ნელა იწყებს დაჯერებას, რომ ქუჩაში ხედავს თავისი შვილის მაგვარ არსებას წითელი კაპიშონით. ხოლო ქალი, რომელიც ასევე რაღაც იდეაში განათლებულ პერსონაჟს წარმოადგენს და თითქოს არ უნდა ტყუდებოდეს ასეთი მეთოდებით, იცნობს ორ დას, რომლებიც ეუბნებიან, რომ სულებთან საუბარი შეუძლიათ და ხედავენ მის შვილს. და ორივე პერსონაჟი რაღაცნაირად აი ამ ქალაქის მისტიკურ რეალობას იღებს და იჯერებს. და ამ ფილმშიც მოქმედების ძალიან დიდი ნაწილი ვითარდება უშუალოდ ქუჩაში. დაუყვებით მთავარ პერსონაჟს, ჯონ ბაქსტერს, ვენეციის ძალიან ვიწრო, ხშირად ჩიხით დასრულებულ ქუჩებში. ხშირად მოქმედება ვითარდება ღამით ან შებინდებისას, ჩამოწოლილია ნისლი და მართლა ძალიან შემზარავი გარემო იქნება.
და ჩვენც რაღაცნაირად პერსონაჟის მსგავსად ცოტა დახრჩობის შეგრძნება გვიჩნდება, გგონია რომ ამ ქალაქიდან ვერ გააღწევს, ჩვენც გვეშინია და ასე შემდეგ. ფსიქოლოგიაში არსებობს ესეთი ტერმინი, ფლორენციის სინდრომი ქვია და ფსიქოსომატური დარღვევა, რომელიც ვითარდება ფლორენციის ჩასულ ტურისტებს უვითარდებათ პერიოდულად, ამ როდესაც გარშემორტყმული არიან ამდენი კულტურული მემკვიდრეობით თუ ხელოვნების ნიმუშით, ფიზიკურად გამოხატული სიმპტომები უჩნდებათ, თავბრუსხვევა, გულისრევა და ასე შემდეგ. სტენდალის სინდრომსაც უწოდებენ ამ დარღვევას და მგონია, რომ ის, რაც ემართება ჯონ ბაქსტერის პერსონაჟს, ნამდვილად უნდა ერქვას ამას ვენეციის სინდრომი, იმიტომ რომ შეუძლებელია ვენეციაში გაატარო რაღაც პატარა პერიოდზე დიდი და დაახლოებით იგივე განცდა არ დაგეუფლოს, რომ ქალაქი, რომელიც დგას წყალზე, მართლა წყალზე, რაღაცნაირად გახრჩობს, სულ ხარ წყლით გარშემორტყმული და მუდმივად ამ რაღაც ბუნებრივ ფაქტორთან გეწევს სუბოქად ბრძოლა. და სწორედ ამიტომ რეალურად ასევე მთავრდება ამ პერსონაჟის ისტორიაც, რომ დაზდევს უწყვეტად ამ წითელკაპიშონიან არსებას, დარბის ძალიან ვიწრო ქუჩებში, ჩვენც გვეშინია რომ უყურებთ და საბოლოოდ ასეც მთავრდება ამ კაცის ამბავი, რომ ქალაქის არქიტექტურული და გეოგრაფიული ლანდშაფტი განაპირობებს მის სიკვდილსაც რეალურად, იმიტომ რომ რაღაც ლაბირინთივით ქალაქში დევნის შემდეგ დაიჭერს ამ წითელ კაპუშონიან არსებას მიტოვებულ ტაძარში და საერთოდ ძალიან ბევრი მიტოვებული შენობაა ვენეციაში და ეს წითელ კაპუშონიანი არსება აღმოჩნდება ვიღაც ადამიანი, რომელიც უბრალოდ დაბალია ძალიან და არის სერიული მკვლელი, რომელიც ქალაქში გადაადგილდება და მოკლავს ჯონსაც. და საინტერესოა ძალიან, რომ ბოლო სცენაში ვხედავთ ჯონის ცოლს, რომელიც წყალზე გადაადგილდება კატერით და მიდის, შავებს ჩაცმულია ამ ორ ექსტრასენს დასთან ერთად. და აი რაღაცნაირად შთაბეჭდილება იქნება, რომ გაიმარჯვა არა წითელ კაპუშონიანმა არსება, მაგრამ ეს ქალაქმა, რომელშიც ყოველფეხის ნაბიჯი მისტიკური საფრთხე გამოქრება.